ვიყოლოდი თეთრში, როგორც დაკვირდით,ბევრი სტუმრებით, მაგრამ უნდა დავიწყოთ ჩემი ემოციით და სენტიმენტებით, იმიტომ რომ დღეს როგორც ცნაურათაც არ უნდა ჟღერდეს, ჩვენთან სტუმრათა ადამიანი და ეს რაღაც სიმბოლურია, რომ 25 წლის თავზე ამ ტელევიზიის სტუმრად არის ადამიანი, რომელთან ერთადაც ვიწყებდით ამ ტელევიზიის ისტორიას, რომელიც იყო პირველი ეთერების, ასე ვთქვათ, თანა მოზიარე ყველასი და რაღაცა ვეტერანების შეხვედრა გამოგვივიდა. ნინო ქაჯაია მიყვარს, მახსოვს და თქვენს დარწმუნდებით, რომ რამდენ წელიც არ უნდა გავიდეს და რომელი შენობაც არ უნდა გამოვიცვალოს და რა ფორმატიც არ უნდა იყოს, ის მაინც აქ როგორც სახში ისე გზნობს თავს, მე მგონია, იმიტომ რომ ვისაც გვახსოვ ხარ, ყველას ისევე გვიყვარ ხარ როგორც მაშინ. ნამდვილად. ესე იგი, ისეთი გული სამაჩუყებელი შესავალი არის, რომ მეც აი იმდების სარგებლო შემთხვევით და მართლა ყოველთვის სასიამოვნოა სახში დაბრუნება. ძალიან დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა იმისათვის, რომ მოგვიწვიეთ აქ და ეს არის კიდევ ერთხელ ხაზგასმა იმ სოციალური პასუხისმგებლობისა, რაც თქვენ გაგაჩნიათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა და მე ძალიან მიყვარ ხარ. მე ის ღადამჩენია, რომ ჩვენ მოვალეობა შევასრულოთ და ნინოს ამჟამინდელი სტატუსი წარმოგიდგინოთ, ის გახლავთ გაეროს ლტოლვილთა სააგენტო საზოგადოებასთან ურთიერთობის მრჩეველი და წარმოგიდგენთ ჩვენ ორ მთავარ სტუმარს პრინციპში დღეს. ერთი გახლავთ ტოლვილი ერაყიდან, რაჰმა აბასლაპტა, მივესალმებით, და კაპიტანი ვიქტორია ხრიპტულოვა უკრაინიდან. დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ 20 ივნისზე, ეს გახლავთ თარიღი, როდესაც მთელ მსოფლიოში აღინიშნება ტოლვილთა დღე და ალბათ ბევრად უფრო აქტიურად უნდა აღინიშნოს იმისთვის, რომ ჩვენ ოდნა მაინც გავიაზროთ, რას ნიშნავს იყო ლტოლვილი ხშირად შენსავე ქვეყანაში და ხშირად გიწევდეს არამარტო სახლის, არამედ ჩენი ქვეყნის დატოვება, იმიტომ რომ იქ უბრალოდ გაუსაძლისი პირობებია. ჩვენ ამღის აღნიშნვის შესახებ აუცილებლად ვილაპარაკებთ, მანამდე კი გვინდა ჩვენი სტუმრების გასტრონომიული ტრადიციები გავიზიაროთ და მოვაყოლოთ ჩვენ სტუმრებს დღეს, რას მოგვიმზადებენ. მე ვიცი, რომ თქვენ საუბრობთ ქართულად ცოტას. გვითხარით, რას გვიმზადებთ დღეს, რა კერძს? დღეს მუშაობ ორია, ერთი დაბული და ერთი ჰუმუს პოტეინა. უუ, ბრავო. ორივე გიყვარს. დაბული ოხრახოში, ხაღვი, პომიდორი, ლიმონი და ოლივ ოილი. და ტაჰინა with hummus and matsoni with hummus, ბურღოლი with ტესკალი წოდა, 10 წუთი, 15 წუთი და with ოხრახოში. ესე იგი, ეხლა ჩამოვიტავა, კარგად ლაპარაკობთ. ორი კერძის ბურღოლი და ჰუმუსი. მოდი თქვენ შეუდექით საქმეს. ჩვენ მანამდე გავიგოთ კაპიტანი ვიქტორიას ნამდვილი ტრადიციული რეცეპტი ბორშის. როგორც ვიცი, უკრაინული, ნამდვილი უკრაინული ბორში. Давайте расскажете нам про ингредиенты и в первую очередь про бульон. Бульон сейчас сахарпунарова, вот, именно то, რო წამოდუღდა აქ ვიდექი და იმდენად არომატული სუნი ქონდა, რომ დამაინტერესა, რატომ არის ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ბულიონი ესეთი არომატული. Секрет ароматного бульона это мясо. Хорцевия. Должна быть вырезка, жирненький кусочек, обязательно маленькая косточка. Ага, это сами სხვადასხვა. Сами сайдумло არის ароматული бульონისო, რბილი ხორცი, ცხიმიანი ნაწილი და პატარა ძვალიო და მაშინ გამოდის. Раз варя горис. Горис იყოს. Свинина. Да это какой-то ваш семейный рецепт, хотя. Ну, борщ это, я так думаю, не только украинское блюдо, но на Украине принято готовить борщ со свининой. Это чисто украинская такая. Украина еще не габулера, майн самец горис хорцит, он дамон гратес. Ну вот я вижу там, это курятина? Нет, это свининка. А, свининка. Хо, моклет, ингредиенты обидим задарис, куинда кидераме. Ну, хайдам талбат. Естественно, картошечка, которую мы уже будем ложить. Вот это мы не успеем. И картофели, у кого-то чау карот. Картошечка. Потом домашняя заготовочка идет, это зажарка. Картофель укуем ухаршули, а? Хо, им да со страпе влад процесс. А, форе, и все албаки харшеба? Самый длительный процесс это картошка. Да, да, да. Все остальное очень быстро. Быстренько. Були смобс, ай, ама, с чем деги гради, это тромелик, укуем ум заде бульяри, сакарис, чархали. Это тушеное в томате бурячок. Хо. Морковочка. И лучок.
Это все по очереди в сковородочке тушится. Я вас научу грузинским борщам, как я делаю. Я пробовала грузинский борщ. Похоже, но технология другая. Да. Абсолютно. И в основном мясо поменьше. А в грузинском борще? Да. Или вообще без мяса? Это я поняла. Фишка... Такое слово не знаю, можно говорить? Конечно, можно. Фишка украинского борща – это мясо, самое главное. Ага. Потом томат вкусный, чтобы был. Так. И болгарский перец. Без болгарского перца не получится. А мы думали, что это бурак и капуста. Нет, самое главное. Чуэн гаузиар, это чуэн и картули борщ из Дарды, рохшират, эгрец, это был тхуил борщ, вам задепту хорцота, шемдак, гуитхам, тавари из борщи хорциао, бахарис пил-пили, рогорц чуэн вэдзахит, так, арги амидорис. Гемриэль памидорис. Автоматы вам задебулио. Каргик, мы динино стау брундеби мы машинам, тарихтан так, авширебит санам чуэнист умраби муам задебен, но радхвамна унда ми убрундет мат пират историепс, рогор мохтнан, да рад омохтнан исни сакартвелоши. Рахтеба оцши. В первую очередь, оцши ивниси, ука мецхрамети целицадия, рад урятас целс гайрос генералма ассамблеом, и его гадец потелеба резолюция, ромлис танахмадец, сайташо тхэт камуцхадца эздре, и мисатуис ром, გამახუდეს ყურადღება მილიონობით იძულებით გადაადგილებული ადამიანის მოგეხსენებათ რომ დღევანდელი ბოლო სტატისტიკით 68 მილიონ 500 000 იძულებით გადაადგილებული ადამიანია რომელიც იძულებული გახდა ერთ მშვენიერ დღეს დაეტოვებინა ომის ძალადობის დევნის გამო სახლი საკუთარი შვილები ხშირ შემთხვევაში ოჯახის წევრები ქვეყანა და უმძიმეს პირობებში დაიწყოს სრულიად სხვა გარემოში იმიტომ რომ თავისი სიცოცხლე გადაერჩინა ელემენტარულად ისათვის რომ გამახულდეს ყურადღება და ცნობიერების ამაღლება მოხდეს აღენიშნება მსოფლიოში ეს დღე და ესევე ეს არის დღე როდესაც აი ამ ადამიანების სიმამაცე გამბედაობა ზე უნდა გამახულდეს ყურადღება იმიტომ რომ თითოეული ისტორია მოდით დავუბრუნდეთ მაშინ დავუბრუნდეთ ხო იმიტომ რომ რა თქოს ისტორიას ის 6 წელი არის რაც უკვე საქართველოში იმყოფება და 7 წლის იყო როდესაც ის მეცაუბრებოდა ყველაზე მძიმედ. Რათხა, Рахма, შეიძლება მოყვე, როდესაც შენ 7 წლის იყავი და სკოლიდან მოდიოდი. Თუ შენ მოგუყვები. Okay, from the beginning. Okay. Мне Гвия Рахма, мне 19 წლის ხარ. Мне вар Литловელი Ираკიდან. 6 წელი ვცხოვრობ თბილისში. Макс Ордзма და ერთი და. Мне да ჩემი ოჯახი там гамо ჩამოვიდა საქართველოში და მე როდესაც შენ 7 წლის იყავი და სკოლიდან გამოხვედით შენ 7 წლის 7 წლის სკოლიდან იმიტომ რომ in some days in some days okay translate of okay, course difficult you can speak in English okay in some translate. Days I want to from with me my sister at the school we want to jump to another side for my brother's school mm-hmm. but we have some shooting from the soldiers and And it's very difficult for us because I'm Shweed in seven years, and it's very difficult for me. And I put my hand in my head, and I very have sad, and also I crying. And my sister jumped before me, and she said stop, and I jumped with her, and so difficult for us. ეს არის ისტორია, რომელიც მას გადახდნენ, როგორც იახენ, რომ იძულებული გახდნენ, ვერაფერი ვერ გააკეთეს გარდა იმისა, რომ და გადაეფარა და გადახდა გააჩერა ეს სროლა და მსგავს ისტორიები არის უამრავი. მილიონობით ადამიანი გადის აი ამ რთულ გზას. ჩვენთვის ყველაზე ადვილად გასაგებია ეს პრობლემა, იმიტომ რომ იცით, რომ ჩვენ ქვეყანაში 365 000 იძულებით გადაადგილებული პირია, მაგრამ სოფლიო მასშტაბით ეს რიცხვი
კიდევ უფრო ბევრია და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა. რა იგულისხმება, როდესაც აი წარმოედგინეთ, ძალიან ძიმეა ალბათ თითოეული ჩვენგანისაც სამის წარმოდგენა, რომ ერთ დღეს, როდესაც მიჩოულები ვართ ჩვენ სახლში გაღვიძებას ჩვენ ახლობლებთან, ჩვენს ოჯახის წევრებთან, უცებ აი ეს ყველაფერი წაგვერთმევა და უნდა გადავარჩინოთ ჩვენი შვილები, გავიქცეთ სახლიდან და აღმოჩნდებით გარემოში უცხო საზოგადოებაში, სადაც არ ვიცით ენა, არ ვიცით მათი ტრადიციები და ეს ყველაფერი თავიდან უნდა დავიწყოთ. ძალიან ხშირად აი ამ საზოგადოებაში აღმოჩენისას ეს ადამიანები ამ საზოგადოების შიშის და მსხვერპლნი ხდებიან, იმიტომ რომ მიუღებლობა ხდება მათი. Სწორედ ამიტომ არის კი ვიქტორიას რაც შეეხება ის დონეცკში ცხოვრობდა და ასევე ყვებოდა, რომ როდესაც კიდევ მორიგი დაბომბვა მოხდა და მივხვდი, რომ ჩემს სახლთან აფეთქდა ეს მორიგი ჭურვი, მივხვდი, რომ უკვე რაღაც უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ იქ ფიზიკურად გაჩერება აღარ შეიძლება. Მოდი მოგვიყვეს ალბათ თვითონ ჯობია ვიქტორია, რას скажете нам вашу историю, как вы покинули свой дом? Желаю на Украине, в городе Донецке. Нам было тяжело, когда происходили эти события. Мы вот с такой дистанции переживали. Я представляю, как вам тяжело, да, когда перед вашим домом все это происходило, и происходило в таком количестве, что вы решились на такой шаг, покинуть родной город, дом, я не знаю, друзей и перебраться. Я понимаю, что тяжело. Дом и семья, и работа. Да. Главное, родина. Но. Мы знаем, что конец очень хороший. Есть такая русская пословица, было бы счастье, да несчастье помогло. Здесь встретила очень хорошего человека. Картвелия. Да? Да. Ак шехтат, ძალიან კარგი ადამიანია, როგორც ყველა. Влюбилась. Конечно. Да ყავს არაჩვეულებრივი ქალიშვილი, წლინახევრის, რომელიც კარეთ სტუდიაში ჯობდება. Маленькая, как щетиночка бегает. Как зовут? Оленька. Сказали нельзя. Да? Да, сказали нельзя. Катар Олико голодеба из ваши тюрьмы. Да. Интеграция, скорее, там ადამიანების არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მათ კონდეთ ცდომა ჯანდაცვაზე, განათლებაზე, რომ მათ შვილებსაც შეეძლოთ წასვლა სკოლაში, თუ საჭიროების შემთხვევაში ექიმთან, რომ მათ კონდეთ გამოვლენა თავიანთი შესაძლებლობების, თავიანთი ნიჭის, უნარის. ეს არის ყველაზე მთავარი და სწორედ აი აქ არის მნიშვნელოვანი თითოეული ჩვენგანის თანადგომა და მხარდაჭერა. იმიტომ რომ ჩვენი ამ შემთხვევაში გარეთ უმაღლესი კომისარიატი საქართველოს ხელისუფლებასთან, საქართველოს მთავრობასთან ერთად იმ კანონმდებლობით, რომლებთან რა თქმა უნდა არის ყველაფერი გაჯერებული და ადაპტირებული, ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ამ ადამიანების უფლებები იქნათ დაცული, მაგრამ ყველაზე მთავარი ეს არის საზოგადოების მხრიდან მათი მიღებლობა, საზოგადოების მხრიდან გაზიარება იმისთვის, რომ ტოლუდად ყოფნა არჩევანი არ არის. ამისგან დაზღვეული არავინ არ არის და ამიტომ ჰუმანურობა, გულისხმიერება, ეს არის ყველაზე მთავარი და პრინციპული ამბავი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია და სწორედ ეს დღე არის, ეს არის სიმბოლურად ერთი დღე, თორემ ხო და მე მგონია რომ გასტრონომიის გავლით ეს გზა კიდევ უფრო გმარტივდება, როცა რაღაცნაირად აზიარებ შენი ქვეყნის კერძს, ხო, სხვა ქვეყნის წარმომადგენელთან და Meriko, როგორ ხდება პროცესი და ისე უყურებდი ყველაფერი რაც გააკეთა. Салатია, ხო? Რა ქვია ამ салат? Каბულის салатი. გაიკეთები ერთხელ. მადლობთ რომ გახსოვთ. გახსოვთ და ძალიან გემრიელი. არის ძალიან ტრადიციული салатი. კეთდება ბურღულისგან, აი აქ აქვს ახლა ბოლო შტრიხი დარჩა. დიონა. Помидоры, охрахуши, бломат, хахви, ეს ყველაფერი უნდა დავჭრათ ერთად, ლიმნის წვენი. არ ბევრია ხახვი. ჰა? არ ბევრი. არ არის ბევრი? არ არის. არა. ეს ერთი ხახვია, მაგრამ ნახევარი ხახვი უნდა. ხო. წვანილია ბევრი, ხო? ოხრახუში. ოხრახუში, კი. და помидоры, ერთი помидоры. წვრილად დაჭრილი. და ლემონი. ლიმონი. ბევრი ლიმონი, ლამაზია. და ბროწეულის მაშარაკი. პომეგრანეტ, ბროწეული, ეს.
და დაღებული ბროწეული რომელიც იყიდება ჩვენ და ბურღული და წყალია 10-15 წუთი მერე და ასხა წყალია ბურღულს და შემერე ჩაკ მარილი პილპილი ხო კი და მარილი ეს კიდე უნდა დაამატო ბურღული ბურღული კი მაგრამ მარტო არ ბევრია აჰა, ესეც ცოტა უნდა. ცოტა უნდა. ზემოდან უნდა. აა, როგორ ჩანს. რატომ უკეთებოდა? ეს ამას რა ქვია? ბურღული. ბურღული. აჰა, უბრალოდ ბურღული. ეს ბურღული. ეს ბურღული. ამის მერე ჰუმუსს აკეთებს. ახლა ვერ ჰუმუსს. ველოდებით ჰუმუსს. ისეთ ფოთეშორი თქვენ ახლა შემოერთდით გაეროს გლობალურ კამპანიას, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ტარდება. ყოველ წელს აი ახალი კამპანია, ახლა ეს არის Step Within Refugee, ანუ გადადგინა ბიჭი ტოლთან ერთად. ოღონდ ამაში იგულისხმება ყველაფერი, ვთქვათ ფიზიკურადაც გადადგანა ბიჭი, ასევე მოამზადე კერძი ტოლთან ერთად. ეს არის ერთი ამ კომპანიის სლოგანი და მე თქვენ ეს ხა ხო და ნუ ერთ-ერთი განახორციელეთ ეს კერძი სიცხეული მაინც რა არის ხო ხედავთ უკრაინული ბორშისკენ როგორ მომიზიდა შას უმეში და მე თვალებს არ უჯერებ ნინა ესე რომ შენ აი ამდენ წლის მერე ესე სამზარეულო კი ვიცი რომ შენ ძალიან ბევრი ესე იგი თვისება ქონდა მაგრამ აი სამზარეულოც დაემატა კი ბატონო ნუ მაშინ კურიერში მუშაობდი მაშინ როგორ უნდა დაგენახა შესამზარეულოში ასვაკეთებ არაფრისთვის არ გვეცალა მოკლედ გრძელდება ბორშის მზადება კიდევ ერთხელ ვიქტორიასთან ერთად გავივლით ინგრედიენტებს როგორც მახსოვს იყო ღორის სამი სხვადასხვანაირი ნაჭრის ესე იგი მჭლე ცხიმიანი და ძვლის ბულიონი, რომელშიც ჩაემატა ის საბაზისო მოხრაკული, რომელსაც ვაკეთებთ ხოლმე, მაგრამ ბორშის არის ეს სტაფილო, ჭარხალი და ხახვი და ძალიან გემრიელი პამიდურის ტომატი მოხრაკული წავიდა. შემდეგ წავიდა მოხარშული კარტოფილი კუბება დაჭრილი, იაპა ინგრედიენტებ რასკაზებ. მზად გვაქვს კომბოსტო ჩაემატა. მზად გვაქვს ხორცი კომბოსტო ჩაემატა. ნორჩი ამ დროს კომბოსტო და ძალიან ხრატუნა და გემრიელი და ემზადება დასასრულად. Что сейчас пойдёт борщ? Сейчас пойдёт перец болгарский. С чем? Не с чем? С морковкой. С морковочкой. Хо, булгарული цицака. Это летний. Сапхулис, хо, стафило да булгарული цицака. Это вот сейчас дамзадебуля тават Викторияс мер. Лечи. Заготовочку, потому что Сейчас я вашу заготовочку прямо так и попробую. Я обожаю. Давайте. Мне вот ერთი მთავარი კითხვა, რომელიც ის მსხვამე ბორშთან დაკავშირებით, როგორ უნდა იყოს აი ესეთი მაგარი წითელი, რა არის მთავარი საიდუმლო? Сейчас главный вопрос про борщ. Цвет. Как, что надо сделать, чтобы вышел такой очень, очень красный, ярко-красный? Ну, чтобы вообще был очень яркий, нужно буряк запечь. Запекают. Запечь. Когда вот он вот такой вот, это запекают буряк. Но это на любителя. Вкус получается вот такой, как сладковатый. Очень сладкий вот этот. А на камовый, Виктория, а если оставить часть натертого бурячка и в конце просто вот так обдать его сверху? Это грузинский вариант. Это грузинский вариант, но... Когда печеный, получается практически вот такой вот. Фиолетовый. Вы спросили, чтобы он был вот такой вот. Густого цвета. Густого цвета. Тогда печеный, он будет сладенький. Кто-то любит сладкий. Кто-то любит кислый. Скажите, это осенний. Я не знаю, это круглосезонный. У гемриэлеси сахлис. Почему я принесла? Потому что весенний перец, он не такой, как осенний. А, с чем это говорит? Цитакари, булгарули, ромэнцу проткбилия. Сам перец имеется совершенно другой вкус. А мы с вами еще утапты, Виктория, там трияна тарга ушел с борщи, вот сюда дарцы тысяч сачмелат. Сходи сейчас, Рахма, цхра цлидан амзадеп, сиси копирула цхра цли, сходи сейчас муамзадек, эрдиде, ну, мититро, с традициарис, уджахши, уколо залиян კარგად აკეთებს მისი დედა. კი, დედა ხოთშერს უნდა აღნიშნო, რომ როდესაც დედის დღე იყო, მან სხვა ქალბატონებთან ერთად მოამზადა სადილი და მეუტანა კათარსისში მოხუცებულებს, მათ თქვა, რომ მე არ შემიძლია ვიყო დედა ჩემთან ერთად, იმიტომ რომ ის არის ერაყში და ამიტომ მე მინდა, რომ თქვენ ხართ ახლა ჩემი დედები და მინდა, რომ თქვენ გაგემასწრეთ. ძალიან ბევრია ესეთი აქციები, რომელსაც
თვითონ ტოლვილები მიუხედავად ყველა იმ სირთულისა, რაშიც იმყოფებიან, ცდილობენ რომ ქართულ საზოგადოებაში მოახდინონ ინტეგრაცია. წარმოიდგინეთ, ყოველ წუთში 20 ადამიანი ხდება იძულებით გადაადგილებული. ერთ დღეში 32000 ადამიანი, მაგრამ ყველაზე მძიმე სტატისტიკა ის არის, რომ 86.500 მილიონი იძულებით გადაადგილებული ადამიანის 9%-ზე მეტი არის ბავშვი. ანუ ბავშვები და ახალგაზრდები იმყოფებიან ყველაზე რისკის ქვეშ და ყველაზე მეტად საჭიროებენ ჩვენ დაცვასა და თანადგომას. იცით რომ გაეროს უმაღლესი კომისარიატი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებთან ერთად არის გლობალური ორგანიზაცია, რომელიც არის ჩართული დევნილთა და ტოლუთა პრობლემების მოგვარებაში, მაგრამ გაერო ან როიმელიმე საერთაშორისო ორგანიზაცია მარტო ვერაფერს ვერ გახდება თუ არ იქნება ადამიანების თანადგომა და აი ამ შემთხვევაში თქვენი იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს დღე და თქვენი ყურადღება და გადაცემა გაუთმეთ ამ არ გამომიტოვოთ ეხლა ჰუმუსის გადაცემით კონცამ ყურადღება აქეთ აბა მერიკო ჰუმუს ბლენდერი ჭირდება და გაცალეთ რომ რაღაცნაირად ინფორმაცია ბოლომდე ორი კოვზი მოწონი მოწონი ესე იგი ჩვენი სოფლის ნობათის რჩეული ხაზიდან მაწონი გამოიყენა ჰუმუსისთვის აქ არის მუხუდო რომელსაც მაწონთან ერთად დააბლენდერებს სულ არის ძავა, როგორი უნდა იყოს ჰუმუსი. და ახლა მე ტაჰინა. ტაჰინის პასტა, ხო? სეზამის პასტა. სეზამის პასტა და ტაჰინი. მომეწმოურე, მომეწი და მითხარი რამდენი ჩავას. ოი, აქ მოსარები ყოფილა. კიდე კარგად მოურია. ხო, ქვევით არის დაგროვილი როგორც ჩანს ეს მასა და ზევით უფრო ციფხე. სალონენა. აჰა, შეიძლება უკვე. რამდენი მითხარიო, ხო? მე მაინტერესებს, თქვენ სამზარეულოში თუ შემოვიდა ქართული კერძები მომზადება. ქართულს რაღაცეები ისწავლე, ქართული კერძები მომზადება. ყოჩაღი ხარ სამზარეულოში? I think the Georgian dishes. Do you know how to cook the Georgian dishes? Maybe khachapuri, tsoda. Oh, it's pretty hard to cook khachapuri. Something like pizza and puts to all these. Ukrainski blyuda. Моё любимое? Не любимое. Не любимое. Вот это Муж сказал, что я уже практически готовлю лобио, как грузинка. Вау, это уже оценка высокая. Вашему супругу очень с вами повезло. Вы очень вкусно готовите. Это смешно сказано. Я в своей жизни, до того, как приехала в Грузию, ни разу не ела фасоль. Ну, потому что вы не умели готовить. Сейчас, можно сказать, это любимое блюдо. Да, очень нравится. Я не знаю, то ли... Скорее всего, не то ли, а скорее всего, у нас ее неправильно готовят. А хинкали? Хинкали я с тестом не дружу, честно. Не дружите. Пока маленький ребенок еще не задружила, но... Я так понимаю, что жить в грузинской семье нужно обязательно дружить с тестом. Это еще все впереди. Все впереди, конечно. Эсеги, акет хумусши, эсеги, как шегахсенев, троаки, мухудо, шемдег, соплизнобатис, орков, змацан, танерта, таблендера, шемдег, цави, да, кунджутис, паста, ану, ахини, рацарис, шеуцлоли ингредиенты хумусис, то есть, да, лимнис, цвени час. Да, эс, ньюри палдар. დაფქული ნიორი, კიბა ნივრის პუდრას რო ვეცი. პუდრას რა ქვია მაგას ქართულად? დაფქული ნიორი. ნელი. ნელი. ჩვენ ფაქტიურად აი ბოლო შტრიხებზე ვართ, ჩვენ. მე და ვიქტორია. ესე იგი, მთელ იმ ყველაფერში წავიდა შემდეგ ეს ბულგარული ციტაკა, სახში დაკონსერვებული, მომზადებული, რომელთანაც შემდეგ დაემატა მწვანილების ნაკრები და ოდნავ ნედლი ხახვი. Какая зелень была? Кама იყო და პეტროშ. Кама обязательно. Кама. Знаете, по-русски уже забыла как кама. Правильно. Переходите на грузинский время уже. Кама обязательно, да. Кама это обязательно. Кинза не ложится, но я положила. История. Потому что нет, не ложится. Обязательно петрушка и укроп.
Камада ухраху шари аутсилебелео, карту ма. А тут как заговорю нам, как индец да аматаби нам. Задари, выключаем. Я думаю, что все, да. Ари цитрас турнели, ты как субрал. Бачуан. Независимо из тирты. Ари цитрас турнели, да. Рядь тавария. Ես սուրների առ արիմ ծվանիլիս, ես արիս այդ խորձիս, նախարշիս, սաստավուլի արոմատի, նադը մի տրովով ես. Ես կասինջոմում էին դա։ Մի դի կասինջոմում էին կասինջոմի կասինջոմում էին կասինջոմում էին կասինջոմում էին Ես վիզուալիստույս, այս վիզուալիստույս, այս ծխասիցխարերով միսես, ահա, Հանց շենց ունի անտել հատո ախարասյու գուգրիլի։ Արվար գուգրիլի կամսինջավ ավուցիլովը թուբրով դխատ են է խախվրավովա։ Հանչավ Սաղուցխո դա սաղուկ էտ է սոբորշիա, թուրով են ուրաց միրամը միջամի եմ, Ասենց տիպիս ակտիվովիշի։ Սալիան դիդի մատլովա գիտավարդ։ Սալիան նիշնոլանիքով իրու ալդրիկշի Ռահմաս տույս դա Վիկտորիաս տույս ռոմոլմած ծազուկադոբես նացելա թիկզնով թավիդա մեմ գոնրով Սալիան կարգի տրոգատ։ Դիդի մատլովա։